იყო ერთი გოგონა, რომელიც მშობლებს ეკამათებოდა. მას უნდოდა წოლებაზე წასვლა, მაგრამ მშობლები ნებას არ თავდნენ. გოგონა ჩაიკედა თავის ოთახში და არუღებდა მათ კარს. საღამოს მან გადაწყვიტა გაბარულიყო სახლიდან და წასულიყო წოლებაზე მშობლების დაუკითხავად. გოგონა გამოიპრანჭა და ფანჯრიდან გაიპარა. და სწრაფად გაიშურა თავისი მეგობრის სახლისაკენ. წოლებაზე მან გაიცნო ერთი ბიჭი, რომელიც მასზე უფროსი იყო. ისინი ლაპარაკობდნენ, ამ დროს ძალიან მოეწონა ეს ბიჭი, მას შეძლო მისი გაღიმება. ბიჭი ცოტა მთვრალი იყო, შემდეგ კი უფრო დათრო და გოგო შესთავაზა სხვა წოლებაზე წასვლა, იქვე ახლოს. გოგო სიამოვნებით დაითანხმა მას. როგორც კი გავიდნენ, სახლიდან ბიჭი წაიქცა. გოგომ შეამჩნია, რომ ის ძალიან მთვრალი იყო. და დაიწყო იმაზე ფიქრი, გაყოლოდა თუ არა მანქანით მას. როცა შეეცადა ბიჭისთვის იმის თქმა, რომ მთვრალი იყო, ის სიცილით პასუხობდა: მოსულელობა. როცა დაიძინენ, ბიჭმა მხარზე გადადო ხელი. ბიჭი ვერ ამჩნევდა, რომ სიჩქარეს უმატებდა და არც ყურადღებით მართავდა. გოგო მას თხოვა შეენელებინა მოძრაობა. მოულოდნელად დაიკილა გოგომ, როდესაც მანქანის შუქი მოუახლოვდა. ბიჭმა დამხრუჭება სცადა, მაგრამ სწრაფად მიმავალმა გაჩერება ვერ შეძლო. როდესაც გოგო გამოფხიზლდა, აღმოაჩინა, რომ საავადმყოფოში იყო და ტკეულის გამო ვერ ამოძრავებდა ხელფეხს. ექთანმა უთხრა მას, რომ მან მიიღო ტვინის შერყევა. გოგომ მკითხა ექთანს, სერიოზულად აშავდა თუ არა მისი მეგობარი ბიჭი, რომელიც მანქანას მართავდა. ექთანმა უთხრა, რომ ის ადგილზე გარდაიცვალა. როდესაც გოგონამ მკითხა მეორე მანქანაში მყოფებზე, ექთანმა უპასუხა, რომ ისინიც გარდაიცვალნენ ავარიის დროს. ახალგაზრდა გოგონამ ტირილი დაიწყო. მისი სხეული დაშლილი იყო ტკივილისა, მისი სული კი დანაშაულის გრძნობისგან. მან იცოდა, რომ სიკვდილი ახლოს იყო და გადაწყვიტა ექთანისთვის დაებარებინა, რომ ისი მშობლებისთვის გადაეცა. უბრალოდ უთხარი მათ, რომ ძალიან წუხარ, თქვა ჩურჩულით. ბოდიში, რომ არ დაუჯერე მათ და უთხარი, რომ ძალიან მიყვარს ისინი. შეგძლია ეს სიტყვები გადასცე მათ. ექთანმა არაფერი უპასუხა, უბრალოდ ხელი ჩასჭიდა ხელზე. რამდენიმე წუთის შემდეგ გოგონა გარდაიცვალა. ექიმი, რომელიც ქვიახოს იმყოფებოდა, მივიდა ექთანთან და კითხა, თუ რატომ არ უპასუხა გოგონას უკანასკნელ თხოვნას. არ ვიცოდი რამე პასუხა, უპასუხა ექთანმა. არ მინდოდა მისთვის მეთქვა, რომ მეორე მანქანაში, რომელსაც შეეჯახდნენ, ისხდნენ მისი მშობლები, რომლებიც მის მოსაძებნად იყვნენ გამოსულები.